აფხაზი ბლოგერი, რომელიც საქართველოში საცხოვრებლად ჩამოვიდა 26 წლის დაურ ბუავამ საოკუპაციო საზღვარი ქართველი მეგობრების დახმარებით გადმოლახა. სწორედ მეგობრებთან ერთად გაჩნდა იდეა, რომ შეექმნა TikTok პლატფორმა, რომლითაც აფხაზეთში მცხოვრებ ახალგაზრდებს საქართველოზე მოუყვებიან. Я хочу, чтобы возобновились дружеские. Минда, რომ აღდგეს მეგობრული ურთიერთობები, დასრულდეს ეს ნეგატიური კონფლიქტი, რომელიც ჩვენ შორის არსებობს. ფიქრობს, რომ ათეულობით წლის წინ დაწყებული კონფლიქტი მეგობრობამ უნდა შეცვალოს. 26 წლის აფხაზმა რთული გზა იმისთვის გამოიარა, რომ ცხოვრება ქართველებთან ერთად გააგრძელოს. უკვე ორი თვეა თბილისში ცხოვრობს. დაურ ბუავა მიიჩნევს, რომ საქართველოს სწორედ ის ქვეყანა, რომელიც მას პერსპექტიულ მომავალს შეუქმნის. მან აფხაზი ახალგაზრდებისთვის საქართველოს გასაცნობად TikTok პლატფორმა შექმნა. Честно скажу, вот находясь в Улахтилат гетквит, абхазетში ყოფნისას მხოლოდ ერთი აზრი მესმოდა, რომ ჩვენ შორის მეგობრობა შეუძლებელი იყო. თუმცა მას შემდეგ, რაც აქ ჩამოვედი და მივხვდი, რომ ეს შესაძლებელია, კონფლიქტი უნდა დასრულდეს. არავის სურს ომი. ვიცოდი, რომ ქართველები და აფხაზები ოდესღაც ერთად და ერთიანები ვიყავით. თუმცა არაფერი ვიცოდი ქართულ კულტურაზე. აქ ყოფნისას მივხვდი, რამდენი საერთო გვაქვს, კერძები, სუფრა, სადღეგრძელოებიც კი. დაურ ბუავა საქართველოს კონტროლირება ტერიტორიაზე ქართველი მეგობრების დახმარებით მოხდა. სწორედ ასე გაჩნდა იდეა, შექმნილიყო ინტერნეტ სივრცე ქართველი და აფხაზი ახალგაზრდებისთვის. იმის გამო, რომ TikTok-ი აფხაზეთში ყველაზე პოპულარული სოციალური ქსელია, მათ გვერდს უამრავი გამომწერი ჰყავს. შმაგი სამხარაძე გვიყვება, რომ საუბრობენ ყველაფერზე, მათ შორის იმაზე, როგორ შეიძლება აღდგეს მეგობრული ურთიერთობები, მაშინ როცა ერთმანეთს მავთულ ხლართები აშორებს. ჩემი აზრით, ასეთი რამ, ასეთ შესაძლებლობა აქამდე არ არსებობდა პირდაპირ უშუალო დიალოგის და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ ჩვენ უშუალოდ ერთმანეთს ვეცნობთ, ვიყალიბდება მეგობრული ურთიერთობა, ერთმანეთს უზიარებთ სხვადასხვა დამოკიდებულებას ჩვენს აზრებს და აქედან გამომდინარე, აი სტერეოტიპები რაც არსებობს, რაც ყობს, ნელ-ნელა იმსხვრევა. დაურ ბუავას მოყოლილმა ამბავმა საქართველოზე როგორც ჩანს გავლენა სხვა აფხაზებზეც მოახდინა. დავით ჰაჯიმბა კიდევ ერთი ახალგაზრდაა, რომელიც თბილისში საცხოვრებლად მეუღლესთან ერთად ჩამოვიდა. მასაც დაურის მსგავსად ქართველმა ბლოგერებმა უმასპინძლეს. ყველა მნახა რომ აი პერსპექტივები არის საქართველოში, აი თქვათ ვინმე თუ გადმოვა ოკუპირებული ტერიტორიებიდან თბილისში მას შეუძლია მუშაობის დაწყება, სწავლა, განვითარება და წინსვლა და ამის შემდეგ ბევრი ადამიანი გვიკავშირდება. ჩამოვიდა დავით ხაჯიმბა თავის მეუღლესთან ერთად, რომელიც ჩამოვიდა და შეხვდა ჩვენ ღიად. გაგვიცხადა, რომ მე მინდა ჩემი ოჯახი ცხოვრობდეს ნათელ ქვეყანაში. ომი თავად არ ახსოვთ, თუმცა იციან, რომ რუსეთის აგრესიული პოლიტიკის შედეგია ის მძიმე კვალი, რომელიც აფხაზი და ქართველი ხალხის ურთიერთობას ხელს დღემდე უშლის. ბლოგერების შექმნილ პლატფორმაზე ახალგაზრდები საუბრობენ ყველაფერზე, თუმცა მთავარი გზავნილი კონფლიქტის დასრულება.